Ძიენის სამხედრო აეროდრომზე მრავალ ეროვნული სწავლება ღირსეული პარტნიორი 2017-ის გახსნის ცერემონია გაიმართა. მიწოლმა სტუმრებმა და ღონისძიებაში მონაწილე პირებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საბრძოლო მოქმედებებსა და საერთაშორისო მისიებში დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების ხსოვნას. სწავლებაში მონაწილე სამხედროებს საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, თავდაცვის მინისტრმა, გენერალური შტაბის უფროსმა, გენერალ-მაიორმა ვლადიმერ ჩაჩიბაიამ და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში იან კელიმ სიტყვით მიმართეს. ცერემონიას საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წევრები და სტუდენტები დაესწრნენ. ღირსეული პარტნიორის გახსნის ცერემონია საჩვენებელი სწავლებით გაგრძელდა. 2008 სამხედრო მოსამსახურემდე იღებს მონაწილეობას, მასშტაბურობა გამოიწვია თვითონ წარმოდგენილმა ქვეყნებმა, თანამონაწილე ქვეყნებმა გამოთქვეს სურვილი აღნიშნულ სწავლებაში მონაწილეობისთვის, როგორც მოგვესწრებათ იღებს სწავლებაში მონაწილეობას, როგორც ნატოს ქვეყნები, ასევე ნატოს პარტნიორი ქვეყნები. სწავლებას მიზანი აქვს პირველ რიგში ის, რომ სწავლება ხელშეუწყობს ჩვენი შეერაღებული ძალების თავდაცვიანობის ამაღლებას და ზოგადად ჩვენი შეერაღებული ძალების თავზებადობას, როგორც ნატოს შეერაღებულ ქვეყნების შეერაღებულ ძალებთან, აგრეთვე ნატოს პარტნიორი ქვეყნების შეერაღებულ ძალებთან.